კარგად უნდა გასწავლო ჭადრაკი. თორე გუგა ახლა რეზერვში მიდის და მერე ვინ მეთამაშება ბაბუ? კარგი ბაბუ, კარგი, სანამ გუგა წასული იქნება, ვითამაშოთ ხოლმე. ბაბუ, ისე გუგა რო წავა რეზერვში, ის მეორე ნამცხრობიენიც აღარ მოვა ხოლმე? ბაბუ, რა ვქნათ, იცი, მოდი ეხლა ცხენები შევაჯიმოთ. აბა, რომელი გაასწრებს? ჩემი თეთრი თუ შენი შავი, ჰა? რომელი? მოიცა, რა დროს ეს რა დრო შეჯიბრია, მიდი ითამაშე. არ მინდა ბაბუ რა, არ მინდა. შენ სულ მიგებ მერე და რაღაცა სისულელეებს მაკეთებინებ და არ მინდა, მიგებ შენ და არ მინდა. კარგი, მაშინ აბა ის ვითამაშოთ და ის გავაგრძელოთ იცოდე ის ძველი თამაში. რა თამაში? შენ იმალები? გესმის? ხო, გისმენ. წადი ახლა. აუ ბაბუ, მე ვიხუჭები. არ მინდა, არც ეგ თამაში არ მინდა. იმიტომ რომ პატარა აღარა ვარ, გავიზარდე, ვერც მაგიდის ქვეშ ვერ ვეტევი, ვერც ლოგინის ქვეშ, ვერც კარადაში. შენ კიდე 1000 სამალავი და საკუჭნავი იცი და მაგაშიც მიგებ მერე, ვერ პოულობ, არ მინდა. მოიცა, არ მინდა, მოიცა ბაბუ, მაშინ ის ვითამაშოთ შენ რო ძალიან გიყვარს. რა მიყვარს ბაბუ, მითხარი აბა. პატარა რო იყავი. რა? ჭიტა! კარგი რა, კარგი რა ბაბუ რა. კარგი რა ბოლოს და ბოლოს რა ჭიტა ბაბუ რას მეუბნე ბავშვი ხო ეს როგორ გეთამაშო ეხა ჭიტა რა არის ეს ეხა აბა როგორ გეთამაშო ეხა? შემომხედე ბაბუ, ბავშვი გონი ვარ მე მგონი შენ გავიზარდე ბაბუ, გავიზარდე ბაბუ, შემომხედე. ხო და რო გაიზარდე ბაბუ, ახლა შენ ცოლი გინდა ბაბუ, ცოლი ეს უნდა გახსოვდეს. მახსოვს. სარკეში რო ვიხედები სულ მახსოვს. ხო. ხო. ხო და რო გახსოვს, მიდი ახლა იმ გოგოსთან და უთხარი რომ მოგწონს. მარტო შენ რომ ეგ იცი რა გამოვიდა? რატო ვიცი მარტო მე? ჰა? გუშინ მამამისს უთხარი. შენ იცი, ლაშა მიცის, ნუცა მიცის, გუგა მიცის. აა, მოიცა. ლელა გამოგრჩა მაღაზიაში როა გამყიდველი. გესმის? აუცილებლად უნდა უთხრათ რომ უხერხულია ბაბუ, ე. ხუმრობის დრო მაქვს ეხლა, კარგი რა ბაბუ რა. ვინ არის ეს? ვა, გუგა. აუ რა მაგარია! ეხლა გაჩერდი ერთ წუთი არ გამაგიჩენ. გუგა მომისმინე ერთ წუთი ხმა არ ამომიღია, არაფერი არ მithქვია. რა არის მაგარი გუგა გეხვეწები მითხარი. მალხაზის მორტყმული მუშტი სოსოს მარჯვენა თვალში მოხვდა. არა, მარცხენა თვალში. ჩავიწერ ეხლა და მოვა. ხო, უნდა ჩაიწერო, აბა რა უნდა ქნა ხო? ბა, გუგა. აა, ნუცა? რა ხდება? ცუდად არის? არა, არა, გუგა კარგად არის. დიდუბელი სოსო ვერ არის თურმე, ცოტა რაღაც მუშტი მოხვედრია და. ხო. რა ვქნა? ხო, რა ვიცი, ეხლა ესე იდგები შენს თუ მეც ესე ვიდგი, კარიც ესე იყოს თუ რა შემოხვა. ხო, კაი, მაშინ დავკეტავ და მეც წამოვალ რა. ვარ ბაბუ რა. წავა ეხლა გუგა ჯარში და ვიღა გეთამაშებათ მერე ჭადრაკს. არა, არა, სიზარდე. პოტე ბაბუ. გუგა გააწვე. უნდა ითამაშო? ხო, მომისმინე, მე დაწყებული მაქვს ეხლა უკვე ვიგებდი რა, თითქმის დამთავრებულია და არაფერი არ უნდა, მარტო მისვლა უნდა, დაჯდომა უნდა და ერთ ხელის გაშვერა უნდა ეგ არის რა, მიდი აბა შენ ის, მიდი აბა, მიდი ეთამაშე. მიდი. დამში ნუცა, დამში. მოდი. აუ, კიდევ მთხოვე რამე და შეგისრულებ მე რა. კარგი გთხოვ, გაჩუმდი. ბაბუ, რა არის? ამდენი ილაპარაკე გოგისთან ბაბუ? ნახე რამდენია გადასახდელი, საიდან უნდა გადავიხადოთ? შეხედე აბა ერთ, შეხედე. ბაბუ, ეს ტელეფონის ნომერია. თანხა აგერ წერია ქვემოთ. ხო, უი, უი, ხო, უი. უი, მართლა უი. გუგა რა ხდება? შენ რეზერვში მიდიხარ, არა? ხო. ხო და მართლა უი მერე. გუგა, მე დამიჯერე ბაბუ. აი პაატასაც მაგას ვასწავლი. ივარჯიშე, ივარჯიშე, მაგარი რო იქნები, ვერავინ ვერ მოგერევა ბაბუ. მართლაც გეუნება, შემოგხედე ერთი გუგა ჩვენ, შემოგხედე აბა. აუ, გუგა, ხო ვიყავი ჩუმად და გკითხავ ეხლა რა. აუ, დიდი ხნით მიდიხარ? ორი კვირით. აუ, და შორს მიდიხარ? კი, არ ვიცი ჯერ. აუ, არ მეზარება გუგა, მე ჩამოვალ და გნახავ ხოლმე. აუ, რა მაგარია! რა? მოვიგე. მოვიგე. წავალ ეხლა, ჩავწერ ამას და მოვალ. გუგა ერთი წუთი რა გეხვეწები რა. ეხლა რაღაც ჩაიწერ გუგა, მითხარი ძალიან. დღევანდელი დღის თვე და რიცხვი უნდა ჩავიწერო, რო არ დამავიწყდეს. კოტე ბაბუა 97 4. კარგი, ხო ჩაიწერი აბა რა უნდა. აუ, კოტე ბაბუა, ამენ მართლა მოგიგოთ ეხლა? არა ბაბუ. მოვაგებინე ბაბუ, ახლა რეზერვში მიდის და ცოტა. პატა! ხო. საუზმეს მივხედოთ. მოდი. სულ არ მინდა ეხლა მე რომ გავიგე გუგა. კარგი. ალო, დემული ბიძია, გამარჯობათ, ნუცა ვარ. აუ, რაღაც უნდა გთხოვოთ. არა, რო დაუბეჭდონ არა. არა, არც არ დაუბეჭდნონ. აუ, რო დატოვონ რა. რეზერვში რო არ წაიყვანონ. აუ, არა, ვიცი რო არ გეხებათ, მაგრამ ვინმე ნაცნობი არ გყავთ კომისარიატში? ვინ? გელაძია? აა, კარგით, დაურეკავ მაშინ, აუ, ძალიან დიდი მადლობა. კარგით, ნახვამდის. აუ, გავედი მე. ხო, წავა, წახვალ, აბა აქ რაღა გინდა ის წავიდა და. რა ვქნა აბა, რითი დავიწყო, რომელი რითი დაიწყე და ხელები მაჩვენე. რა ვიცი, რა წადი დაიბანე და მერე მოდი და შეჭამე. წირი. You can't be mad at me. If you like it, then you should've told me. If you like it, then you should've told me. ლაშა, რა გჭირს? რა მჭირს თეკლა და დამავიწყდა თმა რო არა მაგ და იკბილებიანი სავარცხელი გადავისვი და არა მისაქვს ცოტა რა. ლაშა, ნიკას დღეს შენ წაიყვან ცეკვაზე, ხო? კარგი რა თეკლა რა, ამ თავით სად წავიდე მითხარი რა. ეგ კი არა სამსახურში არ წავედი დღეს. ნიკა. ვა, ბიძია? დამაცადე ერთი წუთი. ნიკა, თეკლა წაგიყვანს დღეს ცეკვაზე. აუ, კარგით რა, ხო არაფერი დამიშავებია. გზეც დავლიე და რატომ უნდა წამიყვანოს თეკლა? კარგი, ახლა ნუ წუწუნებ. წაგიყვანს მე. არ მინდა რა ამ ცეკვაზე სიარული რა. წყვილებში გოგოები არ ხვდებიან, სულ ბიჭებს ვეცეკვები. რა სასაცილო იქნები, ნიკა, უნდა მოვიდე და დაგესწრო. ხო, თან იქ ერთი წერეთელია და. წერეთელი? მართლა? როგორი ტიპია? მაღალია? რა ვიცი, მაღალი არ არის. ჯერ 7 წლისაა და გაიზრდება. თეკლა, ეს საპონი ჩვენი ნაყიდია თუ ისევ ფიზიკოსმა მოიტანა და ხელები უნდა მინათებინო? არა, ჩვენია, ჩვენი. მიდი ნიკა, მიდი შენ ცეკვის ჩანთა ჩაალაგე. აუ, ცეკვის ჩანთა, ცეკვის. ალო? გამარჯობა. კარგად მეძინა. მე გესიზმრებოდი? რატომ ვარ ცელქი? რა მოგატყუე? საფრანგეთში მივდივარო? არა, ელენე არ ვარ მე. არა. ლევან შენ ხარ ხო? ხო, თეკლა ვარ. ხო. არა, ელენე არ არის. არა, რას ესე გემალება? არა, ლევან მართლა არ არის. არა, ბარში რანაირად უნდა შეხვდე, მართლა არ არის ლევან. სახლში ამოხვალ? არა ლევან, ნუ თეკლა. ხო, კარგი, კარგად. ხო. ამას რა უნდა იქ, ა? რა და ვიფიქრე, ამდენი ხანია სახლშია და გავრეცხავ მეთქი, ჰ? აა, გარეცხავ, ხო, კარგი. თეკლა, რომ დადიხარ, შენი ფეხსაცმელები იცი როგორ ხმას გამოსცემენ? როგორს? პოპკორნ, პოპკორნ. მომეწონა, კარგი იყო. ნიკა, დღეს მე მიმყავხარ ცეკვაზე და რა? თეკლა, ნახე სოფლის მეურნეობის ახალი მინისტრი? როგორი გოროზია? ეს არის? ხო, ეს არის. თათბირობენ ჰიბრიდული ჯიშის სიმინდზე, ხო? ახლა რა მაინტერესებს, იცი, შენ გამოცდილება გაქვს ამ სფეროში და ეს ჯიშის სიმინდი გამოდგება საპოპკორნედ? კარგი იყო, მომეწონა. ხო. შენ მაგ თათბირზე შეხედე კუბლაშვილს როგორი თავი აქვს? ხო, ვიღაცას მაგონებს თითქოს. გადავრთოთ. ხო. თეკლა. ნახე, შვარცნეგერს კუნთები როგორ ბატიბუტებივით აყრია. კარგი რა, კარგი რა. რა არის? რა და გათავდალაქი და დამრჩა ერთი თითი ესე რა ვქნა ლაშა? რა უნდა ქნა და წაიშორე დანარჩენ თითებზეც და ხო, ისე მართალი ხარ. ხო, მე სულ მართალი ვარ, ხო. ალო? ხო, ელენე? ელენეა? როგორ ხარ? ჩვენც კარგად. კი, კი. სად ხარ ახლა? უფ, პარიზი შოკის მომგვრელია. ხო. ისა თეკლა, ელენეს კითხე თუ შოკში არ არის ძალიან. აი ეს ქუდი ჩემი, ამსტერდამი, სად არის? ლაშა, ხო, ქუდი სად არისო? ამსტერდამი. ამსტერდამი, ხო. ხო, შენს ოთახში კარადის მარჯვნივ წითელი სვიტრის გვერდით. აა, ხო. ბიჭი, ეგ სვიტრი მანდ არის? კარგი ლაშა. ხო, კარგი, ხო. ხო, ელენე. ხო, არა, ნუ ნერვიულობ, ყველაფერს მივხედავ. რა? მე დაგესიზმრე? უი, ხო, ელენე, მართლა ლევანმა დარეკა. რა და არ ჯერა რომ წასულიხარ. ხო, არა, ბარში ვნახავო, თუ არ მოვაო, სახლში უნდა ამოვიდეო. ხო, კარგი, ავუხსნი, ვნახავ და დაველაპარაკები. ხო, კარგი, კარგი. დედა, მალაპარაკე რა. ხო, აი, მოდი ნიკას ელაპარაკე. ხო, ავუხსნი, ელენე, კარგი, კარგი. ხო, დე. კი, კარგად. შენ როგორ ხარ? ხო, ვისწავლი. არწივი ვნახე დაჭრილი ყვავილებს. ეწადა ვეჩავ სადგომა დე ეწადა რა არის? ხო, ეწადა. აა, ეწადა ვეჩავ სადგომა, მაგრამ ვერ არა. ხო, ვიპოვე, იქ ყოფილა მართლა წითელი. თეკლა, რა მაინტერესებს? ის ჩვენი მეზობელი კარგადაა ნეტა, რამდენი ხანი არ გაუცინია? აა რა არის, რა გჭირს შენ კიდე რა? რა და ეს აცეტონი თუ რაღაც გათავდა და დამრჩა ერთი ძე წასმული ლაშა. აა. კარგად. აი, ხედავ თეკლა, ხედავ? აი, კარგად ყოფილა, მეც არ ვინერვიულე. ხო, მაგრამ ის კი ყოფილა კარგად, მაგრამ მე რა ვქნა ლაშა, სულ ერთი თითი რომ რჩება ესე. ეტყობა ზედმეტი გაქვს ეგ ერთი თითი. კარგი რა ლაშა რა, კარგი რა დამანებე თავი გამატარე. რა ბედი მაქვს რა, ერთხელ მოვინდომე რაღაცა და ისიც არ ვიყვირის? ვინ იქნება შენი აზრით, თეკლა? რა აყვირებს? მანიკურის გაკეთება ეწადა და. აი თქვენი წვენი. დიდი მადლობა. შამპანიური და სანთლები ეხლავე მოგართვათ? არა, ჯერ არა, მე თვითონ გეტყვით, კარგით? კარგით. ხო, ბაბუ. ხო, მესმის, ბაბუ, მესმის, მელაპარაკე, გისმენ. ხო, თბილად ჩავიცვი, აბა როგორ ჩავიცმებდი, ხო? ხო, თბილად მაცვია, ხო, ეხა რა, რამდენჯერ უნდა გიტყო? ხო, ხო ბობო. ხო, ჭამე სახლში ბაბუ თაფლი და ბარში კიდე არა აქვს და რა ვქნა ეხლა, რა გავაკეთო ვერ გავიგე. რა ერთი კოვზით. კარგი რა ბაბუ, რა ერთი კოვზი თაფლი ნუ გამოგიზარდე. რა ერთი უყურე ეხლა, ერთი კოვზი თაფლიო გამაგიჯებს ეს კაცი ეხლა. რა ერთი კოვზი თაფლი ბაბუ რა გჭირს? ხო ვჭამე მეთქი გითხარი არა, კარგი მორჩა, კარგი წავედი. ვა, აპატიე ცოტა ავღერდი რა, ავნერვიულდი გაიგე და ხო, და პატა. ლევანი. ლევანი. აბა ლევანი. რო ვერ გიცანი? ხო ეხლა გავიცანით ერთმანეთი. უი, ხო, ხო. ხო. 1 2 3 4 5 6 7 8 9. ვიზიარებ. ვიზიარებ საწყალი რა როგორ მოხდა რა მოუვიდა მომიყევით აბა. ბატონო. 10-ია, ხო. ის ერთი ცალი კი ვერ დავინახე. ესე იგი გოგოსთვის გინდა არა ლევან, ხო? დღეს 8 მარტია ლევან? არა, 8 მარტი არ არის. გასაგებია, ხო, ესე იგი სასიყვარულო თემები, გრძნობა და ხრიზანთემები, ხო? ხო, გასაგებია, ხო. არა, მე საერთოდ ლექსებს თხზავ ხოლმე, მიყვარს ძალიან და. აი ეს ხრიზანთემები არ არის, ვარდებია. რას ლაპარაკ? ესე იგი ფლორაშიც ვერ კვევით და რამე? ხო, ესე იგი შეყვარებულია ლევანი, გასაგებია. არა და საერთოდ არ გეტყობა ლევან შეყვარებული რო ხარ, რა ვიცი. აი როგორ უნდა მეტყობოდეს, ა? აი ესე, აი. როგორ უნდა მეტყობოდეს? ლევან, ეხა მომისმინე, როგორც შეყვარებულმა კაცმა შეყვარებულ კაცს ერთი რჩევა უნდა მოგცე. დაიმახსოვრე ლევან, გოგოსთან სახლში არასდროს არ ახვიდე ჩოხით, გაიგე? ხო. მოიცა, ჩოხით რა სულელი კი არა ვარ. მოდი ეხლა ერთმანეთს შეურაცხყოფას ნუ მივაყენებთ ძალიან გთხოვთ. ვა, ლევან, სპორტსმენი ხო არ ხარ შენ? კი? ყოფილი წყალბურთელი და რა არ ვარ? ვა, წყალბურთი, არაფერი, ლევან, დაჯექი რა უნდა იყოს, დაჯექი, წყალბურთი მაგარია, ხო? ლევან, რომელ საათზე უნდა მოსულიყო ისე ის გოგო? აი, 3 საათზე. ხო, რა ვიცი, სამამდე ბევრი დროა და ყვავილები არ დაგიჭკნეს, ლევან. მოდი ბაბუა, თქვენი გაგორებაა. თუ წყვილი გააგორეთ, იგებთ, თუ არა და მე. ეხლავე. ქიშ წააგე. სვლა არ მაქვს? კი, გაქვს, თუ აი ფიგურას ჩემთან თუ გადმოხვალ, ვეღარ მოგიკლავს. აბა. ნახე ერთი რა. წავაგე. დორი ჩაე. კიდე ხო არ ვითამაშოთ? არა, მე მგონი გავიტე, ჩავალაგო რეზერვისთვის. კი, კი. ხო, გუგა. ბაბუ, ეს რაც დევს მაგ მაგიდაზე, ნუცა მოიტანა და ჯარში წაიღოსო. ამდენი რამე როგორ უნდა ჩავატიო ერთ ჩანთაში? ნუცა მოიტანა, უნდა წაიღო, გუგა, უნდა წაიღო, გამოგადგება. შენ ჯარი არ იცი რა არის, ხო? შენ ნამყოფი ხარ ხო ჯარში? მე? არა, მე ხო დედის ერთა ვარ. რაღაც პონტში. აუ, გუგა, ესენი კიდე არ ჩაგილაგებია? თუმცა დიდუბელი სოსოსთვის არ მაქვს ადგილი და ახლა ამეებს ჩავატებ? აა, დიდუბელი სოსოც მიყავს? აი ბაბუა, თუ რამეა, ჩვენ არ ვინერვიულოთ, დიდუბელი სოსოც მიყავს, თუ რაღაცა იქვე მალხაზიც ეყოლებათ და ლაშა, ეს შენც ჯარში მიდიხარ? არა, რა ჯარში ნუცა, რა ჯარში მივდივარ? შამპუნი მეგონა და რაღაცა ხსნარით დავიბანე თავი. ხო. აა, იმ პროფესორის ხსნარი ხომ არ იყო? კი, კი, იმ პროფესორის ხსნარი იყო და იმით რო დავიბანე თავი, მერე თმები მინათებდა. ხო. ეს მინათება და გადავიპარსე. რა მექნა? მაგრამ აუ რა მაგარია! დიდუბელმა სოსომ თმები უნდა გადაიპარსოს რო ვერ იცნო. ჩავწერ ხლა ამას. აუ, გუგა, დაგირეკავ ხოლმე მე და ვილაპარაკოთ და მალე გავა რა. თუმცა იქ ტელეფონებს ჩამოგვართმევენ და ვერ დამირეკავ. ხო? აუ, მაშინ მე დამიტოვებ არე. რა გინდა? და ჩემ მობილურზე SMS-ს გამოვიგზავნი ხოლმე. კოტე ბაბუა, გავედი მე. ხო ბაბა. გუგა, გრჩება ესენი, გუგა. გუგა! გაიგეთ კოტე ბაბუ, გაიგეთ, ა? იმან რო ქვია, სოსომ თავი უნდა გადაიპარსოს, რომ ვერ იცნონ. რა ეშველება ამ გუგას მე არ ვიცი. არ ვიცი, გუგა არა, მაგრამ ნუცას რა ეშველება მართლა არ ვიცი. ო. ა, ხო არ ვითამაშოთ კიდევ ერთი, კოტე ბაბუა? ვითამაშოთ? არ მინდა. როგორ ესა სულ ამ დორჩარებს როგორ აგორებთ, აი ეგ არ მესმის რა. მეც არ ვიცი. არა ხო? ალო, ბატონო გელაძია, თქვენ ხართ? გამარჯობა. ნუცა ვარ მე, აი მდემური ბიძიამ რო დაგირეკა. დიახ, ცუდ დროს ხო არ გირეკავთ? არა, რა ვიცი, ცუდ დროს ხო არ ვურეკავთ ხო? უი, ტყიბულში ხართ? აუ, და მე ვინ დამეხმარება? რა? სერგო ბიძია? კარგით, მითხარით მაშინ ნომერი და დაურეკავ, ხო? დიახ. ყავას მიირთმევთ, პროფესორო? არა. ესე იგი არც წვენი? შესაბამისად. კარგით. უკაცრავად დღეს ცოტა დამაგვიანდა და არა უშავს, არა უშავს. მადლობა. აი გაგრძელებაც ვიხილე. ნიკა, რატომ მომეტყოე ავტობუსში ბილეთი არ აიგო? შენს გამო გამვანცხა იმ კონტროლიორმა წამოვიდა. გამარჯობა ლევან. გამარჯობა თეკლა. ლევან, ეს ნიკა, ელენეს შვილი. ვა, ნიკა? გამარჯობა ნიკა. და ელენე სად არის? ლევან, ხომ აგიხსენი, ელენე საფრანგეთშია. კარგი რა, ეს საფრანგეთი საიდან მოიგონეთ ეხლა? აგიხსნი. ნიკა, წადი შენ ნაყინი შევუკვეთე. ნაყინი? რა მაგარია! ნიკა, როგორ ხარ? კარგად. გახსოვდეს, არასოდეს არ დაყარო ფარხმალი. კარგი. ლევან, რა საჭიროა სახლში ამოსვლა? მართლა წასულია. უკაცრავად, ელენე, ხო? არა, თეკლა. ბოდიშით, დღეს თქვენთან მოსვლა ვერ მოახერხე შხაპზე და ხვალ მელოდეთ. კარგი. კარგი. ეს ვინ არის? არაფერი, ყურადღებას ნუ მიაქცევთ. ლევან, რატო გგონიათ რომ გატყუებთ? ელენე რომ წასულიყოს დამირეკავდა და მეტყოდა რა. არა, ხო, მაგრამ როგორ აცივდა, არა? აა, ხო. ვა, ცეკვაზე დადიხარ, ნიკა? თეკლა, ეს ბიძია ვინ არის? არავინ, უბრალოდ ნაცნობია. თუ უბრალო ნაცნობია, ეს ვარდები ვის მოუტანა? ვის მოუტანა და მე მომიტანა. ხო, თეკლას მოუტანე. ხო. მერე ამან არ იცის, რომ შენ ვარდებზე ალერგია გაქვს. არა, არ მაქვს, აღარ მაქვს უფრო სწორად, აი. რა მაგარი ტელეფონია. თამაშები აქვს? კი, ნახე, მიდი. აუ, რა მაგარი თამაშები აქვს. თეკლა გაყევი რა ცოდად გეხვეწი. აი ნაყინი. მადლობა. ნაყინი. არასოდეს დაგივიწყებ თეკლა ამ სიკეთეს, ნაყინზე რო დამპატიჟე. ნიკუშა ჯერ ხელები დაიბანე და მერე შეჭამე. აუ, მაინც გახსენდა რა. ხო. ნიკა. ფარხმალი. მოკლედ დღეს და დაველაპარაკები მისცემს. იაპონელებმა მოგვწერეს, თანახმა არიან. ხო. ხო. მაშინ ერთი წვენი თუ შეიძლება. ახლავე. ხო გვინდა. დიახ ბატონო პროფესორო. რა ხდება ლაბორატორიაში? ძალიან უცნაურ რაღაც დაფიქსირდა. ჩვენმა დარაჯმა დღეს უკვე მესამედ გაიპარსა წვერი. ხო. მაშინ ის ურანი სხვა ოთახში უნდა გავიტანოთ. აუცილებლად ბატონო პროფესორო. არა, მე დღეს ამოვალ ელენესთან და მიზმას დაველაპარაკები რა. არა, ლევან, არა, არ ვიცი, არ გამოვა ლევან. უყურე ნაყინით შეუკვეთავს ვაჟბატონს. უხერთი წყალბურთელი არ იყო, რაც მიგინგრევდი მაგ გოლს. აი, არ არის ადგილი, არ არის ადგილი, არა უშავს, სხვაგან წავალ სადმე და. გადამირჩა ეს მე მგონი, ხო იცი ეხლა? ალო, სერგო ბიძია, გამარჯობათ, ნუცა ვარ მე. გელაძიამ რო დაგირეკათ, დემური ბიძიამ რო დაურეკა. ალო, აუ, მუსიკის ხმაა და არ მესმის თქვენი ხმა. კარგით, დაგიცდით სანამ გახვალთ. დუ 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 დუ. ალო, დიახ. ოი, გილოცავთ. დიახ. გილოცავთ. რა? რა, ვის დაურეკო? ედუარდი ბაბუას? კარგით, ხო, მითხარით მაშინ ნომერი და დაურეკავ. დიახ. დიახ, გიცდით. ნიკა, კიდე ტელეფონით თამაშობ, არა? აბა ჩქარა დაიწყე მეცადინეობა. ნიკა, ვერ გაიგე დედა შენმა რა თქვა? ვერა, არ ვუსმენდი. რომ დავრეკავ და მოგასმენინებ, მერე ნახავ. ყველა ჩემს წინააღმდეგ არის რა. აუ კიდე რეკავს, მე რამდენად უნდა შემაწყვეტინოს. ალო, თათბირზე ვარ და ცოტა ხანში გადმომირეკე. ჩემი ტელეფონის ხმა იყო, ხო? რომეცი აქ? აუ, უფროსი რეკავდა. ალო, გამარჯობა ბატონო გაგა. დიახ, მე ვარ. თათბირზე ვარ? არა, დიახ, ვერ მოვედი დღეს სამსახურში. თავს ვერ ვგრძნობდი კარგად და კი, რა თქმა უნდა, ხვალ აუცილებლად მოვალ. იმედი მაქვს, ხვალ ცოტათი მაინც კარგად ვიგრძნობ თავს. კარგით, ნახვამდის, მადლობა. კარგად. აუ ბიძია, გეხვეწები მათ ხოლმე ტელეფონი, რა ცოტა დარჩა და. კარგი რა, რა დაგემართლა? თავი დაანებე ტელეფონს და იმეცადინე. ვა, ყოჩახ, გწოდნია ბავშვების მოვლა შენ. დიდად რო იმუშაო. თუმცა ახლა თეკლა შენ ისე ააწყე შენი კარიერა ამ პოპკორნების სფეროში, რომ საცოდაობა ეხლა იმის, ასე ვთქვათ, მიტოვება. კარგი იყო, მომეწონა. შენც ხო რა იცი აი ესე რომ ცდილობ. ბიძია თუ გყავს, აი ასეთი უნდა გყავდეს. ნიკა, რა არის ეს? აბა ჩქარა გადააგდე ეს ფურცელი. ო მიგინდა? ნიკა, არ მცალია მეთქი თამაშისთვის. აბა ჩქარა გადააგდე ეს ფურცელი. მართალია ნიკა, რა დროს თამაშია? ამხელა კაცი ხარ უკვე. თამაშის დრო არის და თამაშის თავი გაქვს, ა? აბა ეხა გაანებე სროლას თავი. ლაშა, მომეცი ერთი ფურცელი. შენ მხარეს ვარ. ა? ხო. ხო? ხო, ა? მერე. მოკლედ რა, მოკლედ არ ვერ მოეშვენ ეს თავადები ამ ღალატს რა. ხო, კარგი თეკლა, კარგი, გამოდი ეხლა რა, ბავშვები ხო არ ვართ, არა? ხო, გამოდი რა. ზევით ჩემი შტაბია! არა ხვიდე თორე გესვრი. ერთი წუთი, კარგი, გაჩერდი. გაერო მოვიდა, გაერო. მოდი ბა. ვა, თეკლა. ვა, გიტარა? ხო, ბოდიში ვარდები ვერ მოგართვი თეკლა და რა ვიცი აბა. რა? არაფერი, ბავში მოდი დავიწყეთ გაკვეთილი. დღესაც სიყვარულზე უნდა ვიმღეროთ? არა, დღეს ღალატზე. იმედგაცრუებაზე და გულის გატეხვაზე. მოდი ეხლა დავიწყოთ, რაღაც მიყურებ, ვერ გავიგე. დავიწყოთ რა. დავიწყოთ! აიმე, რა დავიწყოთ? რა საკეთო, ბავში? რა საკეთო რა? ა? ალო, გამარჯობათ, ედუარდი ბაბუა, ნუცა ვარ მე. აი, სერგო ბიძიამ რო დაგირეკათ, გელაძიამ რო დაურეკა, დემური ბიძიამ რო დაურეკა. სერგო, აი ცოლი რომ მოიყვანა დღეს. დიახ, მოიყვანა, დიახ. არ ვიცი, სადაური გოგოა. მადლობა, დიახ, გადავცემ აუცილებლად. ბატონო? არა, ვიცი რომ აღარ მუშაობთ, მაგრამ მითხრეს რომ დაგეხმარებაო და აუ, დატოვება თუ არ შეიძლება, მეც რო წამიყვანოთ. რა? მოხალისედ? კი, 10 დღე. დიახ, კარგით, აუ, ძალიან დიდი მადლობა. დიახ, და უი, ისე, ცუდ დღეს ხო არ დაგირეკეთ? უი, ბოდიში. აუ, დაგირეკავთ მაშინ ხო ცოტა ხანში. დიახ, კარგით, მსჯელი ნებისა. ნახვამდის. ნიკა, სად არიან? გიტარისტი ზევით, თავადი ოთახში. ნიკა, თეკლას პატარა ფურცლები თმებში ესროლე და მერე ვეღარ იძრობს. თეკლა! თეკლა! რა? შენ ეხლა წადი სადარბაზოსკენ გაიქეცი. მერე ესენი რო გამოგეკიდებიან, მე ზურგიდან დავცხივ, გაიგე? ხო? ხო, პატა, მაგრამ მე იმათაც ხო ესმით? უი, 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 ხო, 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 ხო. თეკლა! თეკლა! ხო? Komm du raus! Ich werde jubeln fallen! არ გაიძრე! იარაღი დააგდე! წამოიყვანე აქ დაბაზანაში ჩავკეტო. ნუ გეშინია თეკლა, მე შენთან ვარ! უი, უი! ძალიან კარგი. თეკლა მომეხმარე, დაჭრილი ვარ თეკლა! პატა, რანაირად მოგეხმარო, ტყვედ ვარ ჩავარდნილი. ხო, არა უშავს, წამოიყვანე ეს აქ, ჩავკეტოთ და მერე იმასაც მივხედოთ. ხო. აჰა! აუს მეთქი ხელი გეუბნი. გაუშვი ხელი ეხლა. რას აკეთებ? რა იყო, რას ვაკეთებ? რა არის, ახალი იარაღია, რა იყო, რა მოგივიდა? მე გარისროლო, თორე ავფეთქდებით აქ ყველა. უი! უი, რას? პაპო, უპასუხო? არა! ელენე იქნება. ელენე? ხო. ო, კარგი, უპასუხო. ჩუმად, ყველა ჩუმად, ჩუმად. გაჭირდა. ალო? ხო, ელენე. კარგად, შენ როგორ ხარ? ნიკაც კარგად არის. გამაწვალა კი არა, მომკლა, თან ორჯერ. არა, არა, ისე ვიხუმრე, ვიხუმრე. ხო. მოგეწონა პატა? ეს რად გინდათ ხალხო? ელენე, მოიცა ოთახიდან დაგელაპარაკები. მომიცი ეს. მომიცი. ხო. ხო და მივედი. წავიდა! მოიცა, რა არის ორი ერთზე ხო? უყურე, უყურე ორი ერთზე ხო? რას მიკეთე ბავშვი? ხო, ელენე. კი, აქ არის ერთი წუთით. ნიკა, მოდი. ალო. არ ვაბრაზებ, კი, კარგად ვიქცევ. კაი, კარგად, კარგად. თეკლას? ახლავე, კარგი, შენ გეძახიან. ხო, ელენე. ვი, გაითიშა. წავიდა! თეკლა, ნუ გეშინია მე შენთან ვარ, თეკლა. ნუ გეშინია თეკლა. ლაშა გამოდი არ არიან. სად არიან? თეკლა იქ. პატა ზევით. რა მაგარია! რა არის მაგარი? ვეღარ ვიშორებ, წყლითაც არ ამოდის. აა, ეგ იმ პროფესორმა მოიტანა. ვარდები არ არიან, მაგრამ რა მევარდება ერთი ძველი სიმღერა ისმის. ო! ქართველი ხარ ბიჭო? ო ჰო! მე გავაღებ, შენ დამიცავე. მიდი. ა ნიკა უკაცრავად. გამარჯობა. ლევანი. არა. ლაშა. გამოდი! არ გამოვალ, თქვენ მომკლავთ. კაი, ეხლა სეროს გეუბნები, გამოდი! ეს ვა. არ გამომდის ეს მწერლობა და არ ვეშვები მეც. ო, აი ესეც არ ვარგა. ეს მშრალი კანი მაქვს, მშრალი და მირჩი ეს აი ესეთი ნიღაბი გავიკეთო. ხო, რო ეს. აი, რანაირად, ნუ არ ვიცი რა. რანაირად მეცადინეობს ეს ბავშვი, არ ვიცი. არა და ასე ურჩევნია აშკარად, კი. მერე მოდი და ხო? ლევან, აქ რა გინდა? რა ვიცი, ამოვედი რომ ლაშას დაველაპარაკო. ლაშა, ეს ლევანია და შენთან დალაპარაკება უნდა. დიახ. არ ვიცი მე არ ვიცი. კარგით, დიახ, თეკლა. წამოიღე ტელეფონი. კი. ე? ვინ არის ეს? ლევანია? ხო. და ჩემთან დალაპარაკება. აჰა! მოიცა, რა იყო, რა არის? რა ხდება, რა არის? ზავია, ჰა? ზავი არა, ზავი არ არის. სტუმარია, სტუმარი. უი. აჰა, ესე იგი ესა? ხო და რა მე რაზე უნდა მელაპარაკოს? მე ვიცი ლაშა რაზეც უნდა დაგელაპარაკოს. თეკლა შედი შენ ჩვენ კაცები დაველაპარაკებით, შედი შენ. ა? შედი. ნიკა შემოდი შენც. პატა რა ხდება? მომისმინე ეხლა. ამ ვაჟბატონს მოწონს თეკლა და ამოვიდა ეხლა ბიჭი აქ სალაპარაკოდ, გაიგე? მომისმინე? მიდი ეხლა შენ დაელაპარაკე, თორემ მე თუ გადამეკეტა მერე ხო იცი არა? მიდი. მოიცა. კარგი, გასაგებია, მაგრამ მე რა შუაში ვარ თეკლა თუ არ ვიცი, დაელაპარაკე. როგორ ახარ ლევანი? აა, თქვენ აქ? კი, მე აქ, აქაც, კი, აქაც. დაბრძანდით და ეს შეგვიძლია ესე პირდაპირ აი ესე რა. მადლობა. აი ესე და მერე შეგვიძლია დავსხდეთ. მიდი, ესაუბრეთ. დიახ, ლაშა. დიახ. კი ბატონო. სერიოზული ადამიანი ხარ და დიახ, დიახ. მინდა რომ სერიოზულად დაგელაპარაკო რა. კი ბატონო. კი ბატონო. მოკლედ, ამ ამბავს უთქვემეთ მაინც ვერ გადავწყვიტავდით რა. კი, ყველაფერი გასაგებია ლევან, მაგრამ მე რა შუაში ვარ? ხო, ლაშა რა შუაშია ლევან? რა გინდა ლაშა, რა ხდება? კი, მაგრამ თქვენ ხომ კი, მესმის, დიახ, ერთად ვცხოვრობთ. ერთად ვცხოვრობთ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაინც ჯობია, რომ წახვიდეთ და მამას დაელაპარაკოთ. მამას? ხო, მამას! კარგი, კარგი. აა. გაჩერდა. დიახ, ვფიქრობ, რომ ასე ჯობია, მამას დაელაპარაკოთ. მე გეტყვით მისამართს, მიბრძანდით და დაელაპარაკეთ. კი ბატონო, თუ ასე ჯობია. არა, ჯობია კი არა, მე ვფიქრობ, რომ ასე აუცილებელიც არის, დიახ. გეტყვით მისამართს, დიახ. მიბრძანდები, არა, ცოტა უცნაური კაცი კი არის. კი არის ახლა, აი, თავადია, დიახ. ლაშა! ცოტა ფრთხილად იყავი, ეგ წყალბურთელია, გაიგე? მიდი. კარგი, ხო. მიდი. წავიდა? წავიდა კი არა, განმერიდა. ხო და ლაშამ გააცილა. ხო, წყნარად ელაპარაკა? ლაშა კი, მაგრამ მე ვიყავი ძალიან მკაცრი. კი. ლაშა რა ქენი, როგორ ელაპარაკე რა მოხდა? ნუ რა ვიცი, როგორ ველაპარაკე ჩვეულებრივად მითხრა რომ ძალიან გვიყვარს ერთმანეთიო. კარგი. ხო, ნუ ასე მითხრა რომ ძალიან გვიყვარს ერთმანეთიო. რა? ხო, მაგრამ მე ვუთხარი რომ ჯობია წახვიდეთ და მამას დაელაპარაკოთ თქო. მოიცა, ვინ მამას? რას ქვია ვინ მამას? შენ მამას, ერისთავს, რა ვიცი მე მამას, მამას. რა? რა? მოიცა, ლევანი მამაჩემთან წავიდა? ხო. ხო, მამაშენთან წავიდა ლევანი. მოიცა, ლაშა, შენ გონია რომ ლევანს მე მოვწონვარ და ჩემთან მოვიდა? ხო. რა, არა? ვაიმე, ნამდვილად ცემს მამაჩემი. განსაკუთრებულად ცემს. რა? ვაიმე. ისა რა გვარია? მზარეული შვილი მოკლავს. რატომ ითიშავს? რა ხდება რა არის? რა ვიცი, მითიშავს. კარგი რა თეკლა რა, ისედაც ხურავდი ამ თამაშს. აი რომ მოკლავს. კოტე ბაბუ მოვედი. მოდი. გააწყე ჭადრაკი უნდა მოგიგო. მოიცა. შენ რეზერვში არ უნდა წასულიყო. არა მივყავარ რეზერვში. მოდი. აა, კომისარიატში წაიგითხეს შენი მოთხრობა. მოდი ერთი ვითამაშოთ. კი ბატონო, თამაშოთ. გუგა! აუ, შენთვის მაქვს აი ძალიან მაგარი ამბავი. რა ამბავი? რატო ჩავაწარე დღეს და მეც მოვდივარ რეზერვში. ხვალ 10 საათზე უნდა ვიყო კომისარიატში. რა? ხო, აუ, ხო მაგარია. მაგარია. რა ვიცი, ლევან, ეტყობა მაგრად არ დაურტყია, საერთოდ არ გეტყობა. არა, ეს იმიტომ რომ მეორე მხარეს. უი, რას ამბობ? ხო? ვაიმე, ლევან, აი შემახედე ერთი, ხო, აი ბეჭედი, ხო, აი ვიცანი ბეჭედი, ხო. არა, ვერ გავიგე რა, აი რატომ დამარტყა, ვინ დამარტყა და საერთოდ სად ვიყავი რა? აი ეგ არის ლევან, არ უნდა გამოსულიყავი წყალბურთიდან, ხო. ინებებთ რამეს? ისა, რამე მაგარი არ ხო დალევ ლევან. არა, მე წყალი მინდა რა. ვაიმე, რა, წყალი, ხო, წყალი წამოუღე და ბურთიც მოაყოლე..